საქართველოს პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი საშობაო წირვა ლოცვას გელათის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძარში დაესწრო. საშობაო წირვა გელათში ქუთათელ გაენათელმა მიტროპოლიტმა კალისტრატემ აღავლინა. მეუფე კალისტრატემ საქართველოს პრეზიდენტი დავუცა და აღნიშნა, რომ საქართველო შენდება. წირვის დასრულების შემდეგ მიტროპოლიტმა საქართველოს პრეზიდენტ წმინდა მეფის დავით აღმაშენებლის მოოქროვილი ხატი უსახსოვრა. შემდეგ კი გელათის თაფლი გადასცა. Ես ყადობაში ხავ ყადობოსა წარსებს ძალიან დიდი უკეთეს გასწება ბრო განშენიერდა და იქნება ხო ფალი ჩვენთანა რა თქმა უნდა განსწავლა მე რო თქვი ქვეყნას შობის მაცხოვარს იმისათვის რომ ჩვენს ქვეყანას ამ ძიმე ისურ ჟამს გამოუჩინა პიროვნება რომელიც აშენებს ხალხო რომელიც იცავს საქართველოს მან გააკეთა ყველაფერი მის გარეშე არაფერი არ აკეთებს მე ამას დასმული და აი ესე დახურებს როგორც აწიმისულია საქართველო დღევანდელს კი არა და მარტო მომავალსა ამიტომ მე მინდა დავლოცო ჩვენი პრეზიდენტ უშრომას გეგრელობა ჯანმრთელობა და დიდხანს იცოს ხლოს ჩვენი ერის ერთიანობისა და გამარჯვებისათვის დავით აღმაშენებელი იყოს ეს ჩვენ სახელზე ნაკურთხი ჩვენ პრეზიდენტ ეს არის გელათის თაფლი პრეზიდენტო ჩვენ აქ ინავგურაცია ვიბრძანდებოდი მინდა ეს სიტყვა გაგატანოს გელათმა და იმერეთ მას სამადლობელად რომ დედაქალაქობა და მოხედე ამ ბათლას აქციურ ხალხს ისე ვეღარავინ აღარ გამომწარო ისეთი გაგასწორებული ვენდი ფა გახარებული სოციალ ბედნიერი მადლობთ ყველაფრისთვის დაესწარეთ რა მადლობთ გაგაზარდეთ მადლობთ გახარებული რაიქა